ეს მეს რასوامო. აბა ვერ გავიგე. ხა ის უარესია. კი, არა, ეგ არის ჭუდი როლი, მაგრამ მე რას ვიძახი რომ ესენი ვინც ამბობს რომ მე ჩავედი მოსკოვში და აი ნახეთ პუტინის გავაუქმებინე სავიზო რეჟიმი და აყვადგენინე ფრენებიო, ის თავისთავად სიმასხარავებს პირველ რიგში. ეს მე საერთოდ სერიოზული განხილვის საგნადაც არ მიმაჩნია რომ და გამოვიდა ის პუტინი და თქვა რომ თვითონ მოუგონია ე და თვითონ თქვა ხა ის თვითრენავების თვითონ გააჩერა და თვითონ აღადგინა მე ამ თვითრენავების პრენა ის ავიზოთ თვითონ შემოიღო თავის ძрозებში და თვითონ გააუქმა ახლა ასე რომ აქ ასე ვთქვათ ვიღაცის ჩარევით ეს მე მესმის მართლა ახალხო დიპლომატია და ურთიერთობა საჭირო არის და ამიტავარ ჩვენ დაკავებული დიდი ხანია ძალიან და ეს ماشین როდესაც ეს საფათო იყო და თქვენ ყველაზე მეტი талаખી თქვენ ხდებოდათ მაშინ талаખીც და ახლა მეშინია უკან რო ვიқуრები კაცო შეეძლოთ ეტაცათ ხელი ჩემთვისაც და და ჩავესრო იმ ციხეში სადაც ხوبي ისხდებოდა აბსოლუტურად არაფერი არ შეუშლიდა თხელს ძალიან ვარ გადარჩენილი მაგაზე ამაზე არც მიწუწუნია და არც არაფერს არ ვიტყვი უბრალოდ იმას ვიტყვი რომ ეს არის დიდი ხნის პროცესი ა ბევრი რამე გაკეთდა იმისთვის საართქველო საართქველოს წინამდე მოგახსენებთ ფონდებსაც საქართველოსი რომ საზოგადოებრივი აზრი შეცულიყო ამაზე დავხარჯე მე ძალიან ბევრი ენერგია და ძრო და ჩემთან ერთად თქვენ და არა ერთმა ადამიანმა მე აქ მე ჩემზე ლიდერი არ ვიყავი მე ვამბობ ერთ-ერთი ვიყავი და ჯერ აქედან დაიწყო სწორედ საქართველოსი რო შეიცვალა ხალხმა აზრი და აი ჯომინანტი აღარ არის დღეს დასავლეთი და ნატო ეს საიდან წამოვიდა აი საბერტეიამ სახალხო დიპლომატიიზი და იმ შეხwebdriver რასაც ვაწარმოებდი შიდა კარტში გლეხობასთან პირდაპირი კავშირები მერე დაიწყეს ეს ვიღაცა ის როარი ბარნოვი გამოუშვეს აქ და ოკუპაციის მუზეუმი გაახსნევინეს რაღაც სოფელში და იქ დაიწესეს რომ აი ჩვენ ჩამოვიტანეთ ჰუმანიტარული დახმარება და ატეხეს ამათაც ერთი ამბავი რო როგორც ნახეთ ევრაზიის ინსტიტუტი რაშვებაში და კარტში და არიკა და ატყდა ამერიკის საელჩოდან წამოვიდა მეორე მაკარონი და რავი რა ვიც ყველაფერი ერთად გამოუშვეს აქ რაც კი კონდათ იმწუთას შესაძლებელი არა აქ უბრალოდ რა არის ცითი ეხლა არ მინდა გამაძი არა ახლა იმაზე ვიტყვი იქი და მე ამაძე არ მაქვს ლაპარაკი ვინც ასე დაბალდონეზე ლაპარაკობს ეს ახლა небеისმიერი ბავშვიც მიხდება რომ ეს არის სულელური ლაპარაკი რომ აქედან وينმე პუტინს რაღაც აიძულა ხო ჩვენ შევქმენით ყველამ ერთად ფონი и он საქართველოს საზოგადოებრივი აზრი შეიცვალა საზოგადოებრივი აზრი მოქმედებს ჩვენი ხელისუფლების რაღაც რაღაც გადაწყვეტილებებს და ეს ყველაფერი ერთად უკვე მოქმედებს რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებებთან თუმცა ეს არის ზღვაში წვეთი მეგობრებო ეს ახლა ძალიან ისე ნუ მივეცემთ ჩვენ თვითკმობას რომ ახლა რაღაც დაλαგდა დიდი ამბავი რუსეთა ე ჩვენ ვარ ჯერ დასაწეში უნდა გავიდეთ ბოლომდე ახლა რაც შეეხება რუსეთში თქვენ გახსოვთ რომ ვარდების რევოლუციას, აი ამ ძალიან საშენელ მოვლენას ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ეს ისტორია არ არის ბოლომდე, იმიტომ რომ დღემდე გრძელდება და იმ იდეოლოგიის ქვეშ ცხოვრობთ. აა გარკვეული მხარდაჭერა იყო აქ რუსეთის ისტაბლიშმენტიდან. ნუ დაგوعიცხდება რომ იმ ავათახსენებელ მიტინგებში პარლამენტის წინ გამოვიდა რუსეთის машин ის იყო ჯერ კიდევ საგარეო მინისტრი ივანოვზე ამბობ, ხო? მე ვიყო ის თუ უშიშროების საბჭოს დივანში იმ მომენტში, ხო? აა და სწორედ ეს ივანოვი გახდა იმის შემსრულებელი, რომan შევარნაძეს გაუფორმაეს ძალაუფლების გადაცემაი ამ ტრიუმვირატზე, ვინც იყო შემდეგ და უკვე როდესაც სააკაშვილი მოიყვანა და სააკაშვილი მოიყვანა და აბაშიძე მაგაც დაიყვანა აიმე გუნდა მეტყვა ზუსტად რომ აბაშიძესაც რომელიც ერთადერთი ძალა დარჩა საქართველოსში ვინც რაღაც თეორიულად მაინც გაუწევდა ძინააღვდეგობა სააკაშვილის რეჟიმს ისიც აიძულა კაპიტულაციაზე და გადაიყვანა რუსეთში და მეატოვა სხვათა შორის დანარჩენი თითქმის ყველა ვინც იყო გარემოცვა და ეს ხალხი დაიჭირეს და არბიეს რეპრესიების ქვეშ გაატარეს მე ამ სააკაშისტებმა მოgekხენებად და დღეს ეს კაცი არის დღეს კი არა ნუ უკვე 10 წელ짜ზე ხო غورჩაკოვის ფონდის ის რო არის პაპეჩიჩის ისავეთ იმისი თავკაცი არის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი თვალსაჩინო თავკაცი და მის გარშემო ტრიალებს რეალურად ამ ფონდის საქმიანობა და ეს ფონდი მე მithxres თვითონ რუსება მithxres არა ერთი სხვადასხვა ინსტანციიდან რა თქმა უნდა არ დავახსენებ, რომ ის ძალიან არათუ არაეფექტურია, არამედ კონტპროდუქტიულია მისი ჩატარებული ღონისძიებები. ძალიან ბევრი იყო. ის მარტო საქართველოსი არ მშოობს ეს ფონდი პოსტსაბჭოთა ქვეყნებზე, მაგრამ საქართველო ყავთ გამორჩეული ერთ-ერთი მიმართულება. არ არის გამორჩული სწორედ იმიტომო ბატონი ივანოვი საქართველოსთან არის წარმშობი და საქართველოში მან ჩაიדינה აი ეს რაც ჩაიדינה მოახდინა ვარდების რევოლუცია. а, амიტомაც რომელიც ეს რევოლუცია სხვათა შორის როგორც ქართულ ხალხ შემოუბრუნდა ძალიან სწრაფად ისე რუსეთ შემოუბრუნდა ძალიან ესე კაცი დასაჭერია მე თუმკითხო ო ეს ეხლა გადაწყვიტა არა იმიტომ რომ როგორც ეხლა ელცინის მაგალითად მე როგორც უ ხურავენ იმ ელცინის ფონს რუსეთში ელცინ ცენტრი ჯერ არ ხურავენ რუსეთ ესე ინფორმაცია არა ინფორმაცია ბევრი gadis ბევრი გამოდის მოკლედ რუსეთში თვითონ ძალიან ბევრი არის ისეთი სიტუაცია ხო სიტუაციაიცით ეხლა რა ჯან ქვეყანა ომის მდგომარეობაშია ფაქტობრივად თელი დასავლეთი ებრძვის რუსეთს და რუს ხალხსა რუსეთის ლიდერს და აი რა სხვათა შორის მთა რუსეთის პატრიარქის სიტყვები გავიხსენე ისო ახლახან განაცხადა რომ ჩვენ სოფიოში ძალიან ბევრი ადამიანი უაბრავი ადამიანის შემოკურებს როგორც ქრისტიანობის ბოლო დამცველ ბასტიონსა ჩვენ თუ არ ვიქნებით მოვა ანტიქრისტე აი ეს არ ესა აბსოლუტურად სწორი ა პოზიცია, ეხლა მოკვ JSON რუსეთი არ მოკვ JSON, მაგრამ რუსეთზია ეს დამოკიდებული და თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ ვართ მართვადიდებელი ქრისტის მოყარი ერი, ჩვენ უნდა ვიყოთ აი აქ და არა იქ სადღაც დასავლეთში ჯოჯოები და სადაც მართლა ამ გარყვნილების და იმის პროპაგანდა კი არა უკვე აყვანილია ეს ოფიციალური იდეოლოგიის დონეზე. და აი ამიტომ ვიცახი და აი თვითონ რუსეთში გნითაც მეური დინება არის და სამწუხაროდ ეს აისახება ცუდად აი ამ სახალხო დიპლომატიას და მართულს ივანოვი ცუდად მუშ ივანოვის აი ეს გორჩაკოვი ხომ ყველაფერს აკეთებს რომ ანუ ისე არ წავიდეს საქმე როგორ ჩვენ გვინდა ის შეიძლება ასე ყოველ შემთხვევაში მე რასაც ვუყურებ აი ამ ფონდის საქმეანობას ეს არის ისე რასაც თქვენ ამბობთ აი ამ მმართულე პეტრე мамრაძი კუბში ხო თუ პეტრე ბატონ პეტრეს დავისახავთ ამ მათ მეტაფორად შეიძლება ასეც. არა უბრალოდ რა არის ცითე ხლა აი იმართება რაღაცა შეხwebdriver და ეს არის გაუმჭვილველი. რატო უნდა იყოს გაუმჭვილველი? დასამალი რა მე თქვენ გეტყვით. ყველა შეხოდნა უნდა იყოს გამჭვილველი. კარგი გამახსენეთ თქვენ ახლა 2010-იანი წლების შუა ხანებში. სწორედ გორჩაკოვის ფონდის ორგანიზებით საქართველოში ჩამოდიოდა რუსი პოლიტოლოგების ჯგუფები. და ხდებოდნენ ისინი აქ ვისხდებოდნენ. ნაცებს, ა ლიბერასტებს, ნაცებს, იქ კავკასიური სახლი, იქეთ აქეთ და მიდიოდა იქ წლის ناقვა, რომ აი საქართველოს ნატოში, თუ მოდით იქნებ ცათ ნატოში არ გინდათ ნატოსთან, არა ესენი არა ნატოში. და იყო ამაზე დახურული შეხვედრები. კიდე იყო იქ სხვა ფორმატი მე მივედი სვათაშორის ჩემი განსვენებული კოლეგა იყო გოგი ხუციშვილი თუ გახსოვთ იგი განათლებિત კინორეჟისორი გახლავთ მაგრამ აქტიურათ იყო აი ამ სახალხო დიპლომატიაში და გოგი გარდაიცვალა სამწუხაროდ მე გიანგავიგი და მისი მეუღლე ვნახე ხალბატონი და მე ვუთხარი მე მე გოგისთან კარგურთერთობებში ვიყავ მე მეუღლე აკეთებდა ბაქურიანში იყო შეხუდრები და მე რატო არ მეძახით მეთქი ერთი მაინტერესებს მინდა გავიგო იმიტომ რომ მე კაცო მოსკოვში მეძახიან ჩავდივარ იქ არ გამომიტოვია არც ერთი მნიშვნელოვანი კონფერენცია კაცო კავკასია კი არა სირიის საკითხების კონფერენციაზე დამისა პრეზიდენტ ოტელში კაცო ბოდიში მომიხადათ ხალბატონო გულბათო ესო მარტო ჩემზე არ არისო და მოკიდებული ასეთი ფორმატია თუ იქიდან მოდის დახურული ფორმატია და მე არ ვიცი ახლა რა უფლებამა ადამიანს ჩავერიო, იმ ხალხმა პირდაპირ მითხრა, მაგრამ იმ ხალბატონმა მითხრა მაინც და ესენი საერთოდ არავის არაკარებენ. აი ამ სიტუაციაში უ ელემენტარულად აგიხსნანო რომ რა აზრი არის ამაში ჩადებული, რომ ესეთი ვიწრო წრე ადამიანების არის ჩართული ამ პროცესში და ის ფართო უფრო რაც არის ის ხალხი ვინც მართლა ამაზე მუშაობდა წლების მანძილზე, ისინი არიან აქედან ამოღებული. არ ვიცი ხა მე ვინმე კვალიფიკაციას მიწუნებს, რომელიმე აი ამათ დოქტორები როაქვთ მიწებებული ეს და ვითომ პროფესორები, ხო? ან აბანა როარიციან. მე ხა კონკრეტულად არავისი არ ვიზახი, მაგრამ ძალიან ბევრი ასეთი ყველამკარგათ იchitzის. არ ვაკმაყოფილებ თუ თქვენ რა ვერ ხართ იურისტი და საზოგადო მოღვაწე და მე რა მითხეს ისე არ ვიცი მაგრამ მე რომ გამოვთქვი სურვილი რაღაც გონიერებაში მონაწილეობის ესეთი რამე მითხეს რომ თქვენ რუსეთში არ ხართ ნამყოფიო და ვერ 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 დაკდავთ ნებას რომ არა ანუ რუსეთში რაღაც მე ხომ არ ნამყოფი აშენახეთ არც ნახე მე ეთყობა ძახში რა თუ არ ნამყობი თქვენ არ იყავით ნამყოფი